და რო ყველას მივარგიო და დღეს მე მინდა გასწავლოთ, როგორ უნდა ჩავაგდოთ ჩეთი Minecraft-ში. შევდივ ნებისმიერ ბრაუზერში და ჩავწეროთ აი ასე. და შემდეგ უნდა დავაწყაპოთ აი ამ საიტს. ამ საიტს აღწერაშიც დავწერ. აი ამ საიტს. საიტიდანაც უნდა გადმოვიწეროთ ჩეთი. ესეთი საიტია. შემდეგ უნდა ჩამოვიდეთ დაბლა და ეს ჩეთი შეგიძლიათ ჩააგდოთ 1.5.2-შიც, 1.6.2-შიც და 1.6.4-შიც. მაგრამ მე მინდა, რომ ეს ჩეთი ჩავაგდო 1.5.2-ში. დავაჭერ download files და აქ ჩეთს უკვე იწერს. სანამ ჩეთი ჩაიწერს, მე შევალ app data-ში. შემდეგ Minecraft, თქვენ შედით app data-ში და Minecraft-ში, იმიტომ რომ აქ უნდა შევიდეთ ზუსტად. შემდეგ Minecraft-ში შევალთ, შემდეგ უნდა შევიდეთ bin და აქ ამოგვიგდებს აი ესეთ რაღაცას Minecraft. ანუ თქვენ შეიძლება საერთოდ არ ამოგიგდოთ ეს Minecraft. ამიტომ თუ ამოგიგდებთ Minecraft-ს, წავშალოთ Minecraft-ი. აი ეს, წავშალოთ. შემდეგ ჩავრთოთ ნოდუსი. ნოდუს 1.5.2. და აქ ამოგვიგდებს აი ესეთ რაღაცას Minecraft jar. ეს Minecraft jar უნდა ჩავაგდოთ B-ში, სადაც წინა Minecraft-ი იყო და ეს Minecraft-ი ისევ დაყენდა აქ, მაგრამ ეს Minecraft სხვა არის, ეს უკვე ნოდუსის Minecraft-ია. ახლა შევიდეთ Minecraft-ში, რომ დავუწუმუნდეთ, რომ ჩეთი ჩავარდა. თქვენ ესე არ მოგვიდეს, მე ტექსტურ პეკი მაქვს ესეთი. და ვსო, ჩეთი ჩაგდებულია უკვე, რადგან აქ ამოგვიგდო donated nodus forums. მაშინ single player-ზეც გამოცდი ამ ჩეთს. როცა შევალ ნებისმიერ სამყაროში, აქ თქვენ ამოგიგდებს რაღაც, ანუ შუაში, აი აქ ამოგიგდებს რაღაც წერილს. ეს წერილი რო წავშალოთ, უნდა დავაჭიროთ Y-ს და შემდეგ close. Close-საც ამოგიგდებთ აქ სადღაც. დავაჭიროთ close და ვსო, სულ ესაა. როგორც ხედავთ, ჩეთი ჩაგდებულია. ეს იყო რაც მინდოდა მესწავლებინა თქვენთვის და ამით გემშვიდობებით. ნახვამდის.